Nika leżała, usiął telekompanier, ustał i orsi. A my działa, war, meda czemu gubar, ja musu tu ilisis skłazę, satę zaot. Ez არის ერთ-ერთი ჩვენი კანტურთვის ადგილი. ეზობის დიდი სპეციალისტები არ ვართ ჩვენ. ამიტომაც აი რაღაცა ბაბუზის ერთი ჩასრო პროფესიონალია და წავალთ და რაღაცებს დავაკითხებით და გვასწავლის რაღაცას. Ხორჯო დავიჭირე ახლა. იქნება ეს კილოიანია რა. ხა ხშირად თევზაო? აი, არა უშავ. რა, რა მოდის ხოლმე, რა თევზი მოდის ხოლმე? აი, ძირითადად მოდის კარასი, შამაია, აი სადაც ის შენერ ვარი, შამაია მოდის და დაიჭერა ლოხოს. ოქოს იჭერე? არა, არა, ზოგჯერ სამ ჩემი თვალით ვნახე 12 კილო იენი დაიჭერა მის დედა ვატირე. ლოქო, ლოქო. და ლოქოს რა ზეიჭერენ? რა ვიცი, ზოგჯერ ბაყახს უკეთებენ, რა ვიცი, მაგრამ ბაყა? უღლუჯო, მერე ჩემწვარი ევჟი, რა ვიცი, ათასი რაღაცებს აკეთებს. ჩემწვარი. მაგრამ ეხლა როგორა ახლა? საზანი მოდის. 6 კილო იენი კერა თეზე დაგიჭერიეთ ყველაზე დიდი. ყველაზე დიდი წყვილი არ ვიცი დამჭერია კარაში კილოიანი. შა. აა გამახსენდა ახლა. აკნა ახლა და გევედია ეგერ. გესის ქვემოთ, გესის. აჰა. ერთმა მისხა თუთა გაუკეთეო, თუთაო, შავი თუთაო და გაუკეთე შავი თუთა და ჩავაგდე. ეს ღმერთი არ იყოს. ჯოხიანად კი ნაღამარ ჩამაგდო ამ იმაში. 10 მეტრო იმის სიმაღლე ამის დედა რა მოასეს ეს და დავიჭირე მოხვა და ქვია იმას გადასარევი თევზია მეიყვანე ახლოს მეიყვანე ახლა მეიყვან შენ 10 მეტროა მაგრამ მაშინ თევზები მოდიოდნენ და ყველა მეთევზეები იქ სომხებია ბევრი მეთევზეები ყველა და ყველა იმას სადოკები მოქონდა და სადოკში და იყო 3 კილო და 200 გრამი. ვა. შო, აი ეს დავიჭირე ჩემს, რა ქვია, ამ 5 წელიწადში. ჩემო შულო მე სოხომელი კაცი ვარ, პროფესიით ბავშვი ექიმი. აი, მომდივარ დრო ჩევიდე. თევზი თუ დავიჭირე, მადლობა. თუ არ დავიჭირე, მადლობა. აქ სამსახური ვერიშო. არა, მუშაობ ახლა წინ. ხო. ხო. აუშტაი პოლიგრიგაში მეცამე და პოლიგრიგაში მარა ახლა ოპერაციი ორჯერ დავდივარ და ფშე ახლა 77 წლის კაცი ვარ. მოგეთო. თავშუფლა დავდივარ, ჩამომდივარ და კიდე აი მოძრაობა. რამდენად ადამიანი მოძრაობს? ბევრს დადის სიცოცხლის ხანგრძლივობა ძლიერი. მე საერთოდ მიყვარდა თევზაო. გიყვარდათ? აა, ავანდყოფი ვიღარ. იქ დამჭერია 3 კილოიანი თევზი. 3 კილოიანი თევზი. 3 კილოიანი თევზი, რა ქვია, ლაბანი ქვია, ლაბანი. დადებია და მერე ლოტკები და იმით რას არ აკეთებენ, ერთი მეორე მესოვე მეოთხე და როგორ შეიძლება. მე ამის გარდა თევზაობა არ აფრად არ მემაჩნია. ადინა ადინ, ჩი თევზი და მე ვარ აგერ. ვინ ვის მოატყვილებს? ახლა ზოგიერთი რა შვება იცი? გიჟდებია. მოყავ თევზი, მე ახლა ერთ დღეს გამექცა ამოდენა იქნებოდა თევზი.
باقام سبزی گایگ چه بوده هیچ قم سبزی مگیز ده ده واتی ره ها را مختب بجون ببه اوم نبیشه گایگ اصو اشه ناکم ایم تبس شه گذرده ایز تبسی بسه چه سخون چکی دسته باگه تبدی چه خواه براکون یری میواد براکون یری خوما سه ایز سری توچخالی ارسه با خوما سه ایز هیب جوست روم سیگی ای یخسنا سیکتی لیسگان تا یخسنا دا شیر از نرویل با من زگات خودی اون رسولی خودش خود خودا اون باریس از زجیز هتیش برزی باش پس که او خودی آب اگر اون رو دایچه را بود هر آب دایچه را میخوان که ایم را چه ویده در هزی اون دا این رو اولا مزه چه ویده در چه ویده سو اسی ها بونه بیز کنونی شلو اگوان درست تبزه ها بارگم بود Ale samozřejmě, když musel uvidět zjevný pověst, da, ale jen byl jsem zainteresovaný historií, mohu. Co? Co kančíme se? Рыбалка. Ормочи целья в тяжел. Военные цели дали целья. یخدا زمتاریه، زمتاری تلزی آرمودیش اونه بیدی تلزی داویدی ره کناری خودی کلو دا اوراسی گرامی بود خالی سیاش بیرور، ویتو بی، ویتو بی، ویتو بی، ویتو بی، ساکسی دومی ساکسی دومی آرا پری آرگامو بودا تو گامو خوال، تو دا گوز گا گریلت هم خانه که دوست کنید بیاید ادره به تنزیره بید چوتا ایبنه ایخلا گم را بود دو نیاری هست نمی دو شیوره بیاری هست شیوره بیاری نه چه بیتاوی باقصم سوزاو باقشو بیتاوی نه صبح چی صبح مبلاشی صورو بی دیگه چنم سوی چمو دیو دا سالی بخاشی دخلایست آنکه سمیدا لیست کنیم. نمی‌شی بخوری؟ آتی نمری کجی زابی؟ داد خیلی جوخی. سیو؟ اگه می‌تونی؟ ای، کلا پری راست. شیلی با یکوس تفظاو می‌شود. سر. هری او به آخر چهامو بیان می‌کند. یه ویت شیلی چی یا کارو باست؟ آمی بورس خواری. نسایه تو دنبونه. خودم اگر بونه با زان مدیره تکسه بیان خود از پانایری تسه بی تو دات رویز بیوری تیوزی دایی جیرو بیوری نادیرین مغلا دایی جیره شدی ساکواری سیده بیگو پر گزاکی دات خوار گید بیگو پر ساشی شدی بیگو برو بی گایی خاره بی شدی بیزو چه پر زانی سدی دیده داراری تیوزی سیسا مولتی آرو پر تیوزی بیگو برو تن با کلم یزو بلن تن Mego bych chtěl vidět na ro, tohle je vítaria. Pohotel si vidět, že? Chlapa, ven. Zlepšení na to je.